ორწლიანი მართველობის შემდეგ ზურაბ პატარაძემ თანამდებობა დატოვა. თავრობის ყოფილმა მეთაურმა განაცხადა, რომ გადაწყვეტილება გუნდთან კონსულტაციის შემდეგ მიიღო. რეგიონის ყოფილმა პირველმა პირმა დღეს გამართულ ბრიფინგზე მიღწევებზე ისაუბრა, თუმცა არ დააკონკრეტა, რის საფუძველზე ტოვებს თანამდებობას. ნება ყოფლობითი თუ იძულებითი წასვლა. დეტალები სიუჟეტში. ზურაბ პატარაძეს დღეიდან აჭარის მთავრობის თავმჯდომარის პოსტი აღარ უჭირავს. რეგიონის უკვე ყოფილმა პირველმა პირმა გადადგომის შესახებ განცხადება საგანგებო ბრიფინგზე გააკეთა. პატარაძე ამბობს, რომ გადაწყვეტილება გუნდთან კონსულტაციის შედეგად მიიღო. მე დღეს მივიღე გადაწყვეტილება და ვტოვებ აჭარის ავტომობილის რულის მთავრობის თავმჯდომარის პოსტს. ეს გადაწყვეტილება მიღებულია გუნდურად, ჩვენ მივიღეთ ამ საკითხზე გუნდში. თანამდებობიდან გადადგა, თუმცა აღნიშნავს, რომ ქართული ოცნების რიგებში რჩება. სად გააგრძელებს მუშაობას არ აკონკრეტებს, არც მის შემცვლელზე საუბრობს. ამბობს, რომ კანდიდატურის შერჩევაში მონაწილეობას თავადაც მიიღებს. მე ვარ, ვიყავი, ვარ და ვიქნები ქართული ოცნების წევრი, გუნდის წევრი და გუნდთან ერთად ძალიან ბევრ საქმეს გავაკეთებ მომავალში ჩვენი ქვეყნის და ჩვენი რეგიონის საკეთილზე. მე ვიყავი, ვარ ქართული ოცნების წევრი. მე მივიღეს გადაწყვეტილება, შესაბამისად ეს იმას აღნიშნავს, რომ მე არ ვაგრძელებ მუშაობას. ძალიან მალე თქვენ გეკნებათ ინფორმაცია თუ სად და როგორ. ამიტომ ეს არის პრინციპული ჩემთვის, ეს არის ჩვეულებრივი პროცესი, ეს არის როტაცია და აბსოლუტურად გამართლებული. ციტყვით გამოსვლისას ზურაბ პატარაძემ მადლობა გადაუხადა მოსახლეობას, მისი გუნდის წევრებს, საკანონმდებლო ორგანოს დეპუტატებს, მედიისა და არასამთავრობო ორგანიზაციის წარმომადგენლებს. განსაკუთრებული მადლობა გადაუხადა ბიძინა ივანიშვილს გამოცხადებული ნდობისთვის. მინდა ვისარგებლო შემთხვევით და დიდი მადლობა გადაუხადო ქართულ ოცნებას, რომელმაც მე მომცა საშუალება დაუბრუნებულიყავი ჩემს მშობლიურ რეგიონში, ჩემს აჭარაში და სიკეთეები და ბევრი საქმე მეკეთებინა. მე მინდა ყველაზე დიდი მადლობა გადაუხადო ჩვენს მოსახლეობას. მინდა მადლობა გადაუხადო ჩვენს აჭარას, თითოეულ მუნიციპალიტეტს, ჩვენს ბათუმს, ჩვენს ბათუმელებს. ასევე რა თქმა უნდა ჩვენს მაღალმთიან აჭარას, რომელსაც მე ძალიან ხშირად ვსტუმრობდი და პირობას გაძლევთ მომავალშიც გავაგრძელებ ვიზიტს, მომავალშიც გავაგრძელებ ამოსვლას მთაში. თავრობის თავმჯდომარის რანგში პატარაძემ ორწლიანი საქმიანობაც შეაჯამა. დარჩა რიგი საკითხები, რომელსაც ჭირდება მოგვარება, ჭირდება ძალისხმევა და მე დარწმუნებული ვარ, ახალი თავრობის თავმჯდომარე მაქსიმალურად ჩაერთვება ამ პროცესებში და ყველაფერს გააკეთებს ჩვენი რეგიონის განვითარებისათვის და ჩვენი რეგიონის მომავლისათვის. ვიდრე რეგიონის ახალი ხელმძღვანელი დასახელდება, აჭარის მთავრობის თავმჯდომარის მოვალეობის შემსრულებელი კვლავ ზურაბ პატარაძე იქნება. იგი რეგიონის პირველი პირის თანამდებობას 2016 წლის ივლისიდან იკავებდა.